რეალურად შეიქმნა ახალი სტანდარტი, ახალი თამასა, რომელზეც ვფიქრობ, მაღალი უწევრობის დაპყრობა და საპატიო მისი სარტო იდეები, სარტო პროექტები დაგანეს. არა მარტო აქ დამწრეს აზრი და იმედი მაქვს, რომ განვითარების ეტაპზე ალბათ რაღაც Need to celebrate because you deserve. Joint Commission, the team of the consultants. Аккредитациис და დათურების შესახებ ინფორმაცია. Одесат, როგორც სამედიცინო ცენტრი Medical Georgia დღეს გახდა საერთაშორისო აღიარებული ხარისხის სერტიფიკატის მფლობელი. ეს არის სტანდარტი სამედიცინო ხარისხის მოვლის, რომელთაც მთელ მსოფლიოში მხოლოდ 900 კლინიკა სარგებლობს, რადგანაც ის დღეს განიხილება ეს სტანდარტი, რომელიც Medical Georgia-ს მიენიჭა ფაქტიურად ოქროს სტანდარტად სამედიცინო დაწესებულებებისათვის და მოიცავს ფაქტიურად სრულ სპექტრს კლინიკის ფუნქციონირების. მე მართლაც ძალიან მიხარია ეს გუნდის დიდი გამარჯვება, რადგანაც ეს მნიშვნელოვანია როგორც საკუთრივ კლინიკის განვითარებისთვის და მაღალი სტანდარტის შენარჩუნებისათვის, ასევე ზოგადად ქართულ ჯანდაცვაში გაჩნდა სრულიად ახალი თამასა, ხარისხის თამასა და მე მჯერა, რომ სხვა სამედიცინო დაწესებულებებიც სამაგალითოდ გახდიან სტანდარტის ასეთ მაღალ დონეს. ცხადია, ეს თავისთავად კომპანიისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ეს ზოგადად სამედიცინო პერსონალის, იქ მომუშავე პერსონალის ეფექტურობის უტყუარი გარანტია. თუმცა ვიტყოდი, რომ ძირითადი ეფექტი, რომელიცაც ველით და მისი ბენეფიციარებიც იქნება, ეს არის პაციენტები და მოსახლეობა, რომელსაც ჭირდება მაღალი ხარისხენის და მაღალ სტანდარტზე ორიენტირებული სამედიცინო სერვისის მიღება. დღევანდელი დღე არის შემაჯამებელი ერთგვარი ესეთი საანგარიშო იმ უზარმაზარ ტიტანური შრომისა, რომელსაც წლების მანძილზე განუხრელად მაღალ პროფესიულ დონეზე ასრულებდნენ თითოეული მათგანი, თანამშრომლები და შესაბამისად ეს არის დასტური აღიარება ამ საერთაშორისო მაღალ სტანდარტის შესაბამისობისა კლინიკაში.